的揣托亲情啦。Автомобилис карги мартва бев компонентс მოიცავს, მათ შორის სხვა მძღოლების გაფრთხილებას. Არსებობს წესები, რომლებსაც მძღოლები დროთა განმავლობაში მექანიკურად გამოიმუშავებენ ხოლმე. ერთ-ერთი ასეთი მოხვევით ციმციმას გამოყენება. Автомобилис усаптхо мартвис ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის მოხვევის ციმციმას დროულად ამოქმედება, რათა ჩვენს წინ უკანან გვერდით მყოფი ავტომობილის მძღოლებსა და ქვეითად მოსიარულეებს დროულად შევატყობინოთ ჩვენი მოსალოდნელი მანევრის შესახებ. ამით თავიდან ავიცილებთ ცუდ ინციდენტებს. Автомобилис მოხვევისას, მობრუნებისას ან ზოლიდან ზოლში გადასვლისას მოხვევის ციმციმას ჩართვა აუცილებელია, მით უმეტეს ეს რაიმე განსაკუთრებულ სირთულეს არ წარმოადგენს. თუმცა, მიუხედავად ამის, ძღოლებს ხშირ შემთხვევაში ავიწყდებათ ან ეზარებათ ციმციმას ჩართვა, რაც ძალიან გულგრილი დამოკიდებულებაა სხვა მძღოლების მიმართ, რადგან ამით საფრთხეს ვქმნით როგორც სხვებს, ისე საკუთარ თავს. Мохвис цимцима უნდა გამოვიყენოთ მანამ, სანამ მანევრს დავიწყებთ. ქალაქში მისი ჩართვა სასურველია მანევრის დაწყებამდე დაახლოებით 30 მეტრით ადრე. თუმცა, თუ ეს მოხვევა ხდება სწრაფი მოძრაობის ზოლიდან, მოხვევის მანიშნებელი ციმციმა უნდა ჩავრთოთ უფრო ადრე. მოხვევის ციმციმა უნდა გამოვიყენოთ მაშინაც კი, როცა ვხედავთ, რომ ირგვლივ არ არის არც სხვა ავტომობილი და არც ფეხით მოსიარულე, რადგან შეიძლება ჩვენ ვერ ვამჩნევთ მას. მით უმეტეს მოგეხსენებათ, რომ ავტომობილს ეგრეთ წოდებული ბრმა ზონები აქვს, ამიტომ უნდა გავითავისოთ, რომ ავტომობილით გადაადგილება სახუმარო საქმე არ არის. როგორც უკვე აღნიშნეთ, მოხვევის ციმციმას გამოყენება ზოლიდან ზოლში გადასვლის დაწყებამდე აუცილებელია და უნდა გამოვთოთ ციმციმა მაშინ, როცა მანევრს დავასრულებთ. ასევე უნდა გვახსოვდეს, რომ მოხვევის ციმციმა გამოვიყენოთ მაშინაც, როცა პარკირებიდან გამოვდივართ და სავალ გზას უერთდებით. სხვა მძღოლების იმედად არ უნდა ვიყოთ, რადგან ამან შეიძლება სავალალო შედეგი მოგვიტანოს. ხშირ შემთხვევაში მოხვევის ციმციმა მანევრის დასრულებისას ავტომატურად ითიშება, მაგრამ ზოგჯერ საჭიროა მისი ხელით გათიშვა, რადგან მისი ავტომატურად გამორთვა დამოკიდებულია საჭის მოხვევის კუთხეზე. გაითიშა თუ არა ციმციმა, ამას პანელზე შევნიშნავთ. ციმციმას გამორთვა ისეთივე აუცილებელია, როგორც მისი ჩართვა, რადგან ყველა ჩართული ციმციმა სხვა მძღოლის ან ქვეითად მოსიარულის დაბნევას იწვევს. სამწუხაროდ ჯერ კიდევ ხშირია მოხვევის ციმციმას არასწორი გამოყენება, ანუ მისი არასწორი მიმართულებით ჩართვა, რაც ძირითადად დამწყებ მძღოლებს ახასიათებს. მარტივად რომ დავემახსოვროთ, მოხვევის ციმციმას ჩავწევთ ან ავწევთ იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც ვაპირებთ მოხვევას და უნდა გვახსოვდეს, რომ მოხვევის ციმციმა არის იმისთვის, რომ სხვა ადამიანები გავაფრთხილოთ ჩვენი მოსალოდნელი მანევრის შესახებ. Моглед, цимцимас გამოყენება არის აუცილებელი რამ და უნდა იყოს ინსტინქტის დონეზე დამუშავებული ყველა ადამიანის სხეულში. Ара გადაადგილებისთვის არაუცილებელ კომპონენტებს შორის, აი მაგალითად არგულისმო ბძრაოს, საბურავს, საჭეს და ასე შემდეგ, цимцима და სარკე არის ავტომობილის ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი, რომლის გარეშედაც უბრალოდ არ შეიძლება გადაადგილება. არ შემიძლია რომ არ დაგეთანხმო და იხომ ამბობე რომ წესები იმისთვისაა რომ დაარღვიო. აი ეს წესები გამონაკლისია, წესები რომ ის ავტომობილო წესებს არ ხედავ. კი, ნამდვილად ასე არის.